ეს არის ახალი ექვსზე პირდაპირ ეთერში უცხოეთის სიახლეებით დაუბრუნდით. პოლონეთში ავტოსაგზაო შემთხვევას უკრაინის 8 მოქალაქე შეეწირა. ავარია ვარშავიდან 100 კილომეტრის დაცილებით პატარა დასახლებაში მოხდა. არარეგულირებად რკინიგზის გადასასვლელზე მატარებელი მიკროავტობუსს შეეჯახა და 30 მეტრის მანძილზე ლიანდაგებზე ატარა. 8 მგზავრი ადგილზევე დაიღუპა, მათ შორის 6 ქალია, 2 მძიმედ დაშავებული კი საავადმყოფოშია გადაყვანილი. რაც შეეხება მატარებელს, იქ მგზავრებს შორის არავინ დაშავებულა. გამოძიების წინასწარი ვერსიით ავარიამ ძღოლის უყურადღებობამ გამოიწვია. მოსკოვის სასამართლოში პუტინის მოწინააღმდეგე გოგონათა პანკ-ჯგუფის ფუსიროიტის პროცესი განახლდა. ბრალდების მხარე სასამართლო დარბაზიდან ვიდეო და ინტერნეტ ტრანსლაციის შეჩერებას მოითხოვს, რასაც დაცვის მხარე კატეგორიულად არ ეთანხმება. გოგონები თებერვალში საკათედრო ტაძარში ვლადიმერ პუტინის საწინააღმდეგო აქცია კონცერტის ორგანიზების გამო დააკავეს. ფუსიროიტის სამწარს ხულიგნობის ბრალდება აქვს აღანებული, რაც 7 წლამდე პატიმრობას ითვალისწინებს. დღეს ბრალდებებზე ჩვენს რეაქციას გავაცნობთ, რაც წერილობით მოვამზადეთ. ავხსნით, რატომ არ ვეთანხმებით და არ ვაღიარებთ ბრალდებას. ვისაუბრებთ ჩვენს საქციელზე, რაც დასჯადი არ უნდა იყოს. მნიშვნელოვანია, რომ ეს ყველამ გაიგოს, განსაკუთრებით კი დაზარალებულმა მხარემ. საპარლამენტო არჩევნების მოახლოებასთან ერთად უკრაინაში პოლიტიკური დაძაბულობა იზრდება. საარჩევნო კამპანიის დაწყების დღეს კიევში ოპოზიციის მხარდამჭერთა ორი აქცია გამართა. აქტივისტების ნაწილი ტიმოშენკოს პარტიის შტაბ-ბინასთან შეიკრიბა, სადაც ცვლილებათა ფრონტის ლიდერის მიტინგი მოეწყო. არსენ იაცენიუკი ტიმოშენკოს პოლიტიკურ გუნდს უკვე ოფიციალურად შეუერთდა, ის ოქტომბრის არჩევნებში სიის მეორე ნომერი იქნება. პარალელურად ანტისახელისუფლებო აქცია გამართა პარლამენტის შენობასთან. აქციის მონაწილეებმა რუსული ენის სტატუსის შესახებ სკანდალური კანონი გაა პროტესტეს. დეპუტატებმა დღევანდელ რიგარეშე სესიაზე კანონის გაუქმებას მხარი ისევ არ დაუჭირეს. ახლა დოკუმენტს ხელი პრეზიდენტმა უნდა მოაწეროს. პარლამენტის თავმჯდომარეს ამ კანონის ხელმოწერის უფლება არ აქვს. იანუკოვიჩმა კი მასში საერთოდ არ უნდა ჩაიხედოს, რადგანაც ეს კანონი არის უკრაინის სახელმწიფოს წინააღმდეგ ჩადენილი დანაშაული. ალეპოში სისხლიანი შეტაკებები გრძელდება. ამ დრომდე ურთიერთ გამომრიცხავი ინფორმაცია ვრცელდება იმის შესახებ, თუ ვის ხელშია სირიის სიდიდით მეორე ქალაქი. სირიელი ამბოხებულები უკვე ღიად ამბობენ, რომ 10 საათიანი ბრძოლის შემდეგ გარეუბანი ანადანი აიღეს. ანადანი ალეპოდან 5 კილომეტრში მდებარეობს და ის სტრატეგიული დანიშნულებისაა. სირიის მეამბოხეთა არმია მოსახლეობას პირდება, რომ ალეპოს აიღებს და ლიბიის ქალაქ ბენღაზევით ოპოზიციის ბაზად აქცევს. ბრძოლა ქალაქისთვის მეათე დღეა გრძელდება. ოპოზიცია ცდილობს ქალაქის აღებით საომარ ვითარებაში გარდატეხა შეიტანოს. ალეპო მნიშვნელოვანი ქალაქია, ეს სირიის ეკონომიკური ცენტრი და თურქეთის ჩრდილოეთ კარიბჭეა. თუ ამბოხებულები ქალაქს აიღებენ, თურქეთიდან იარაღის მიღების შანსს მოიპოვებენ. სირიის სამთავრობო ჯარი ამბოხებულების წინააღმდეგ 20 ივლისიდან იბრძვის. არმიის ქვედანაყოფების თავმოყრა ქვეყნის სხვა ოლქებიდან მანამდე სანამ ვერცხლენებით, ტანკებით და არტილერიით დაიწყებოდა შეტევა. სირიაზე ზედამხედველობის გაეროს მისიის ახალი ხელმძღვანელი აცხადებს, რომ მისი პირველი შეხვედრა კონფლიქტის მხარეებთან პოზიტიური იყო. ჩემი პირველი შეხვედრა პოზიტიურია. არც ერთი მხარე არას არ ამბობს. მე მჯერა პოზიტიური მოქმედებების და ვიქნები თანმიმდევრული. ალეპოში ვითარება კი შემასკუთებელია. ამასთან საფრანგეთი მზადაა, რომ სირიის საკითხი გაეროს უშიშროების საბჭოს ხელმძღვანელზე კიდევ ერთხელ წამოჭრას. საფრანგეთის საგარეო საქმეთა მინისტრმა ლორან ფაბიუსმა განაცხადა, რომ პარიზი მოითხოვს უშიშროების საბჭოს მოწვევას ამ კვირის ბოლომდე, თუნდაც საგარეო საქმეთა მინისტრების დონეზე. 1 აგვისტოდან საფრანგეთი უშიშროების საბჭოს თავმჯდომარე ხდება. პარალელურად თურქეთი სირიის საზღვართან ტანკებს გზავნის. შეიარაღება სირიის სასაზღვრო პროვინციაში განთავსდება. სამხედრო კოლონების სარაკეტო დანადგარებისა და სამხედრო მანქანების გადაადგილების ამსახველი კადრები უკვე ვრცელდება. ანკარამ სირიასთან 900 კილომეტრიანი საზღვრის გასწვრივ სამხედროების განლაგება თვეზე მეტია დაიწყო. კილის რეგიონი სირიელი ტოლვილების თავმოყრის ძირითადი ადგილია. დასავლეთ სანაპიროს სასაზღვრო გამშვე პუნქტზე ისრაელის ჯარისკაცებმა პალესტინელების მანქანას ცეცხლი გაუხსნეს. დაიღუპა ერთი და დაიჭრა ორი ადამიანი. პალესტინელების მანქანაზე თავდასხმის მიზეზი ამ დრომდე უცნობია. ისრაელის სასაზღვრო პოლიციის უწყებას კომენტარი ამ დრომდე არ გაუკეთებია. ისრაელმა დასავლეთ სანაპირო და აღმოსავლეთ იერუსალიმე 1967 წელს ახლო აღმოსავლეთის ომის შემდეგ დაიკავა. ბაკაფი საიარტე საერთო მანა იერუსალიმში სამუშაოდ მივდიოდით, როდესაც საკონტროლო პუნქტს მიუახლოვდით. ჯარისკაცმა ჩვენს ძოლს უკან გაბრუნება უბრძანა. ამ დროს ჩვენს მანქანას ზრავი ჩაუქრა. როდესაც ჯარისკაცი მოგვიახლოვდა, ზრავის დაქოქვა შევძელით და უკან გაუბრუნდით. ამ დროს ებრაელმა ჯარისკაცმა ხელყუმბარა ისროლა მანქანამ, სვლა განაგრძო. ჯარისკაცმა კი ტყვიები დაგვიშინა.
კენიის პოლიციამ ვენესუელის საელჩოს პირველი მდივანი დააკავა. ის ნაირობის ელჩის მკვლელობაშია ეჭვმიტანილი. პირველი მდივნისთვის პატიმრობა ახლაც არ შეუფარდებიათ, რადგან პოლიცია მკვლელობის მოტივს ჯერ ისე ვიძიებს. კენიაში ვენესუელის ელჩი ოლგა ფონსეკა საკუთარ სახლში იპოვეს გარდაცვლილი. ამ ამბამდე კენიის საელჩოს თანამშრომლები ელჩს სამსახურიდან გათავისუფლებისთვის სასამართლოში უჩიოდნენ. თავდასხმა მოხდა იემენის შინაგან საქმეთა სამინისტროზე. ასამდე შეარაღებულმა ადამიანმა ძალოვანი უწყება შტურმით აიღო და რამდენიმე თანამშრომელი მძევლად აიყვანა. თავდამსხმელები ერთ-ერთი იემენური ტომის მებრძოლები არიან, რომლებიც ქვეყნის ალ-ქაიდას რაზმებისგან გათავისუფლებაში აქტიურად არიან ჩართულები. შეარაღებული მებრძოლები დახმარების სანაცვლოდ პოლიციის რიგებში ჩარიცხვას ითხოვენ. მოგვიანებით თავდამსხმელებმა რამდენიმე მძევალი ნებაყოფლობით გაათავისუფლეს, თუმცა ისინი ამ დრომდე პარლამენტის შენობაში რჩებიან.